მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო საზოგადოებრივი რადიო რჩება ტალღაზე FM 102.4 პირდაპირ ეთერში ვართ რა თქმა უნდა და თქვენ უსმენთ უკვე პროექტ სახელწოდებით ხაზის რადიო დღეს პარასკევია დღეს სტუდიაში ნინო დათუკიშვილია ჯემთან ერთად მე ეკავარ ტალღაზე და ჩვენ გავუწყებით დღევანდელ საუბარს უახლოესი 45 წუთის მანძილზე როგორც წესი ეპოქალურ ტრილში გადაწყდება ხოლმე ჩვენს მიერ შერჩეული თემა ნინოს მიმართულება სწორედ ასეთი გახლავთ და არც დღევანდელი დღე იქნება გამონაკლისი მით უფრო რომ ძალიან ძველ ფესვებზე მოგვიწევს საუბარი არა მხოლოდ ქართული რეალობის ჭრილში ძალიან საინტერესო სტუმარი მოვიწვიეთ დღეს ჩვენ ეთერში ადამიანი რომელიც ბოლო პერიოდში განსაკუთრებულად იქცევს თავისი საქმიანობით ყურადღებას თავისი მოკრძალებით ეს მისი ცხოვრების წესია როგორც წესი და ამდენად მე მინდა თქვენი ყურადღება მაქსიმალურად მოვიხმო სწორედ რომ ასეთი კეთილგანწყობით როგორი კეთილგანწყობითაც ჩვენ სტუმარმა სპინძლები დღეს ამ სტუდიაში შევიკრიბეთ ამდენად როგორ მინდა გაცნობოთ ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომრები, რომლებიც თქვენ კარგად იცით, მაგრამ ნებისმიერ დროს, როცა სიულიი გაჩნდება, შეგიძლიათ დაგვირეკოთ. ეს არის 249192 ან 249292. გარდა ამისა, თუ კი რა თქმა უნდა, ინტერნეტზე მიგიწვდებათ ხელი, აუცილებლად ესტუმრეთ საიტს radio1.g და გნებავთ უყურეთ, გნებავთ უსმენეთ ჩვენს გადაცემას. მე ვფიქრობ, რომ ბევრი თქვენგანის შესაძლოა სურვილიც იყო ჩვეულებრივ ყოფიერებაში ამ ადამიანთან შეხვედრა და ჩვენ დღეს ამის საშუალებას გაძლევთ. მიუხედავად იმისა, რომ მისი კარი, მისი სახლის კარი და ეს არის უფლის სახლი, ყოველთვის ღია ნებისმიერი ჩვენგანისთვის. ხაზის რადიო. პარასკევი. ჩვენ საინტერესო დროში გვიწევს ცხოვრება. იცვლება დრო და ვიცვლებით ჩვენც, მაგრამ უცვლელი რჩება თავი. ნინო დათუკიშვილი. რადიო. რა თქმა უნდა, უცვლელი რჩება მთავარი ნინო და ჩვენ ამ სტუდიაშიც, სტუდიის მიღმაც და საერთოდ ადამიანები ვთანხმდებით, რომ მთავარი არის სიყვარული. მთავარი არის ერთმანეთისადმი კეთილგანწყობა და შემდეგ უკვე ამაზე დაფუძნებული ნებისმიერი საქმე მეტნაკლებად მაინც კარგად გამოდის. ახლა ერთი რამ მინდა ჩვენი მსმენელიც მინდა განვაწყო დღევანდელი საუბრისადმი მინდა გავხსენო ახალგაზრდა გოგონა რომელიც პიკი საათში არაერთხელ ყავდა სტუმრად ნიშნით როგორი ნიჭიერია როგორ კარგად იცის თავისი ერის ისტორია და კულტურა და როგორ ცდილობს რომ დღემდე ყოველას გარშემო მყოფებს გაუზიაროს და ამ კულტურის თანაზიარი გახადოს ეს არის ეკატერინე ბიტკაში ასრული გოგო რომელიც შესანიშნავად მღერის და ჩვენი მსმენელი მას ძალიან კარგად იცნობს და ისეთი კეთილი დამოკიდებულება აქვს ამ ადამიანს გარშემო მყოფებისადმი რომ ეგრევე განგაცყობს ურთიერთობისათვის და ასეთები არიან უმრავლესობა ის ადამიანები რომლებსაც დღეს ჩვენ ვაპირებთ საუბარს ნენო რომლებიც ისტორიულად ჩვენი ქვეყნის ნაწილია რა თქმა უნდა ნაწილი მით უმეტეს ჩვენ გვაერთიანებს ისეთი მნიშვნელოვანი და ისეთი მართლაც რაც არის რწმენა ეს არის მართლმადებლური რელიგია მე მინდა თავიდანვე ამას ხაზი გავუსვათ და ჩვენი სტუმარიც დღეს ვინც მოგწანდა мама სერაფიმე გახლავთ ამ რელიგიის წარმომადგენელი ბერი სერაფიმე უბრალოდ ეს არქიმანდრიტი კი ბატონო და აი შეხვედრა მართლა ძალიან სასიამოვნო იყო ჩემთვის თავიდან მე არ ვიცნობდი მას თუმცა ვიცოდი მისი საქმიანობა და ასევე მოსმენილი მაქვს მის მიერ მისი გალობა არამეულ ენაზე და ჩვენ მოსმენელებმა ალბათ ეს არის YouTube-ზე გავრცელებული ერთ-ერთი და აი რო შემოვედი ეკა სტუდიაში აი მისმა მთვალებმა მიიპყრო ძალიან ისეთი დიდი ყურადღება ჩემთვის სასიამოვნო კეთილი მწყვლეტავი ასე ვთქვა და თანსევდიანი და ეხლა მაპატიოს мама სერაფიმემ რო ესე გამოვხატეს ჩემი ის მაგრამ აი ეს ვიგზერი ციტის ერთიანობა რასაც ქვია მართმადებლობა რასაც ქვია ჩვენი რწმენა სიყვარული რაზეც ისაუბრე ეკა და ასევე მე მინდა რადონსმენებს უთხრა რომ აი დღეს ჩვენ უნდა გადავინაცვლოთ ეპოქალურ ჭრილში რახან მიდის ჩვენი გადაცემა განსაკუთრებულ ეპოქაში და მოვისმინო ჟღერადობა ენისა რომლითაც დაწერილია ძველი აღთქმის დანიელისა და ეზრას წიგნები და რომელიც იესო ქრისტეს ამქვეყნიური ცხოვრების დროს სახალხო ენას წარმოადგენდა. მე მგონი და მივესალმოთ უკვე мама სერაფიმეს და პირველ რიგში დიდი მადლობა რომ მოწყდით თქვენს ყოველდღიურ სულიერ ცხოვრებას, თუმცა აქ განვაგრძობთ ალბათ. მოგესალმებით. მოგესალმებით. შედაბამ მოგცეთ ღმერთმა და
დიდი მადლობელი ვარ, რომ მომიწვიეთ ამ თქვენს გადაცემაში. Când se obare, se interesează detalii, mi-a dat David Scumama Senapime, ertert interviul și cu imprezanept, uziare, ptit, cu inscarșe, am popes de jurnaliste, psazar, se imiste obaze, romi, o perioadă, rodesat, armeul ienis, musas, mina, tigive, galubis, musas, mina, de adamia nebi, midiodnen, zalian, șors, tundat, sakartolo și visat, sami se interesează, când am midiodat, zalian, șors, ta este o Siria. Tundat, sulravat, sunt de hute kilometri, guașore, psoi, madgil, sta candazek, condat, concretulat. გამახვილებული ყურადღება, სადაც უკვე თავისუფლად შეიძლება მიხვიდე, შეაღო ტაძრის კარი და მოისმინო მსახურება, მართლმადიდებლური მსახურება, ორენოვანი ქართულად და არამეულად. Ამისთვის თქვენ მადლობა, იმიტომ რომ მრევლი საკმაოდ დიდია და არა მხოლოდ ასურელები, მე ვფიქრობ, ხო? Რამდენადაც მაქვს ინფორმაცია? Ну, ძირითადად საუბარი იმ ინტერვიუში იყო ერთ-ერთ ჩვენს ცნობილ მსახიობზე, რომელიც იყო ჩასული მაალიულაში, მე ბატონ დავით გიორგობიანს გულისხმობ და პირველად მოგოსმენინა საერთოდ საქართველოს მაყურებლებს, ტელემაყურებლებს, თუ როგორ ჟღერს არამეულ ენაზე მამაო ჩვენო. Და მაშინ გამიკვირდა, რომ სულაც არ იყო საჭირო მაგალითად იქ წასვლა, იმიტომ რომ ზუსტად იგივე მამაო ჩვენოს ვკითხულობთ აქ საქართველოში ჩვენ ასურელები და ძირითადი ნაწილი ასურელების ეს არის სოფელი ძველი ქანდა 25 კილომეტრია თბილისიდან. Ну, მრევლი რა თქმა უნდა არა მხოლოდ ასურელია, ჩვენ მე ვარ საქართველოს 60 კილოს მართლმადიდებლური ეკლესიის მღვდელმსახური და ვემსახურები საქართველოს ეკლესიას. Უბრალოდ მოგვეცა იმის საშუალება, რომ ჩვენ ვადიდოთ უფალი ჩვენს ენაზე, რაც ძალიან სჭირდებოდა აი ამ ჩვენ პატარა ეთნოს. ხო, და სტუმრები ჩამოდიან თბილისიდან, გორიდან, კახიდან, ძალიან ხშირია ახალციხის ეპარქიიდან ჩამოდიან, ну, ავტობუსებით, რომ ეს მოისმინოთ. Мара ამ ბოლო დროს რო გავრცელდა ეს ჩვენი გალობა აი ასე მართლმადიდებლურ და არა მხოლოდ მართლმადიდებლურ, საერთოდ ქრისტიანულ წრეში, აი ეს ვიდეო მასალები, ეს მუსიკალური მასალა, ხო, და ძალიან ბევრი ჩამოდის, მაგალითად ტურისტულ სააგენტოებს მოყავთ ჩვენთან, ეს უკრაინიდან, მოსკოვიდან, იყვნენ კანადიდან, ერაყიდან შემოგვიერთდნენ ასურელები, ვინც იყვნენ ჩამოსულები და არა მხოლოდ ასურელები, სხვადასხვა ერის წარმომადგენლები, რომელთაც სწორიათ მაგალითად ამ ენის მოსმენა. აი თქვენ ჩამოთვალეთ ესეთი გეოგრაფიულად ერთმანეთისგან საკმაოდ დაშორებული ქვეყნები, რომლებიც მოდიან მათი წარმომადგენლები ამ ყოლაფრის მოსასმენად საქართველოს. ამდენად მართლაც საინტერესოა მსოფლიოში კიდევ სად შეიძლება უძველესი ქრისტეს ენაზე, რომ ვთქვათ, საგალობლების მოსმენა. Tu mai înț საქართველოს admi interesi kide upro mzafrdeba, imitom rom modit ce utahte te saris patara ქვეყანა, რომელიც კულტურა ta eseti არაჩვეულებრივი ნაზავია შესანიშნავად და ახერხებს ყველა მიმართულების კულტურის გადაკვეთას და ერთმანეთთან თანხვედრას. Ესეთ რა თვითონ ესეთი მელოდიები, ჰანგები, არავის მე არ მინდა რომ შეექმნეს ილუზია, რომ ეს არის გადმოცემული ჩვენი წინაპრებით. Ამ მელოდიას მე თვითონ ვჯდები და ვქმნი ჩვენს გალობლებთან ერთად და არამეულ ენაზე საუბრობენ, მაგალითად იმავე სირიაში, ქალაქ მალულაში, მაგრამ როგორც ასეთი იოანე ოქროპირის წირვა ლოცვა მართლმადიდებლურ დარგში პრაქტიკულად ვისაც არ გამოეხმაურე, არც ერთ ქვეყანაში არ ატარებენ და მე გამომიგზავნა იოანე ოქროპირის წირვა თვითონ ბაღდადის ეპისკოპოსმა, ერაყის ბაღდადის ეპისკოპოსმა მარ კონსტანტინოსმა, რომელიც მან მსახურობდა, ეხლა უკვე გავიდა ზაშტად, რომ იტყვიან, იმიტომ რომ მარი 87 წლის და ვეღარ მსახურობს და გაკვირებული იყო, რომ არსებობს კიდე, სადაც შეიძლება ეს მოხდეს. და სულ თავდაპირველად უწმინდეს შემოგთავაზა, რომ იქნებ თქვენ ერს, თქვენი ვენით ემსახუროთ, რომ ყველა ერი უნდა ადიდოს ღმერთი თავის ენაზე და მომაწოდა იოანე ოქროპირის წირვა
ანუ ფაილებში როგორც ასეთი, რომელიც იყო გადათარგმნილი მაგალითად რუსული ენიდან ასურულ ენაზე. Და ეს სამუშაო გააკეთა ესეთი პროფესორი იყო სტეფანის სადო, სტეფან სადო და მაგრამ ის იყო უფრო მოდერნიზირებული ვიდრე ის, რასაც ჩვენ დღეს ვკითხულობთ. Თავად არამეულისადმი ინტერესი მრევლში როგორია? მამა სერაფიმე იციან, ინტერესდებიან, სწავლობენ თუ საერთოდაც ეს არც განიხილება, უნდა იცოდეს? მრევლს ეს გააჩნია ვის გულისხმობთ მრევლს თუ ასურელების გულისხმობთ? ყველა საუბრობს ამ ენაზე. ჩვენ გვიჭირს წერა კითხვა. გვიჭირს იმიტომ რომ ამ საგანს არ გადიან სკოლაში. Ну, რა თქმა უნდა, ჩვენ განათლების სამინისტროს არაერთხელ თხოვეთ, რომ იქნებ გადაეხედათ და მე ვფიქრობ, რომ უკვე აი სხვათაშორის მე მინდა გითხრათ, რომ ჯავახიშვილი სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ჰუმანიტარულ მეცნიერებათა ფაკულტეტზე არის პროგრამა ასეთი ებრაულ არამეული ფილოლოგია. ძალიან საინტერესოა მისი წავიკითხე, სხვათაშორის მე ხარ ვემზადებოდი გადაცემისთვის, აი მაინტერესებდა უბრალოდ და არის ასეთი. თუმცა სტრუქტურული ისწავლება კიდევ ეს აუცილებელი, ეს აუცილებელია ზოგადად შესასწავლად, ისედაც ისტორიის, თუნდაც ბიბლიის შესასწავლად. ახლა ცოტა უფრო ღრმად რომ შევიდეთ ამ თემაში, არამეული ენა თვითონ აი ძველ არამეული, შუა არამეული და ახალი არამეული. ალბათ თქვენ საუბრობთ ახალ არამეულზე. ანუ ახალი არამეული, მე მინდა რომ თქვენ იცოდეთ, ანუ ნეო არამეული ენა არის უკვე 2300, 2500 წლის, ანუ რას ვეძახით ჩვენ ნეოს და აი ძველს, ანუ ეს ნეო არამეული ენა, ეს არის ჩვეულებრივი ასურული ენა, ერთ-ერთი დიალექტიკა არის. ამ დიალექტზე საუბრობენ მაგალითად ასურელები ურმიიდან. ანუ ირანში არის ესეთი ქალაქი ურმია, რომელიც შეინარჩუნეს. Ну, ადრე იყო 200 სოფელი, სადაც ესენი ცხოვრობდნენ და დღეს სულ 200 სოფელი დარჩა. ხო და ამ ენაზე საუბრობენ და საუბრობენ მაგალითად იგივე სრულიად ერთ ქალაქში, მან საუბრობს მაგალითად იგივე არაბი, საუბრობს ამ ენაზე, ხო, ანუ ასურელი, სირიელი, ეს არის ქალაქი მაალულა, სადაც შემოინახეს ეს ენა, ხო. და რა თქმა უნდა, სკოლები მაგალითად არის გახსნილი საზღვარგარეთ, ძალიან ბევრი სკოლა ელემენტარულად მაგალითად ავსტრალიაში, ну 20 მეტ სკოლას ნახულობ, სადაც ისწავლება ოფიციალურად ეს ენა. მამა სერაფიმე, ესე ვიტყოდ, მე ერთი სული მაქვს, როდის მოვისმენ თავად და როდის შევთავაზებთ ჩვენს მსმენელსაც იმ საგალობლებს, რომლებიც დღეს ჩვენი გადაცემისთვის მოიტანეთ თქვენ სპეციალურად და ფაქტობრივად ისიც მინდა ვთქვა, რომ სულ ცინცხალი ჩანაწერებია სტუდიურად სწორედ ახლახანს დაასრულეთ, ხო, მათზე მუშაობა. გუშინ, როცა თქვენ დაგირეკეთ მაშინ დავამთავრე. პრაქტიკულად ჩვენ მსმენელსაც პირველად ისმენს აი ამ ფორმით და ამ ფორმატით ამ საგალობლებს. წმინდა ოღმერთო, უნდა შევთავაზოთ პირველი. მოდით ნახოთ არამეულად როგორ იგალობება და შემდეგ არამეულად როგორ ჟღერს საერთოდ ეს ენა. ამაზეც მინდა დაგეკითხოთ. Oh.
ალენ დიდი მადლობა მომამას სერა სერაფიმე მე მინდა ჩვენს მსმენელს ვუთხრა და ვაცნობა ბევრმა იცის უკვე იმდენად დიდია ინტერესი ზოგადად აი ამ არამეული საგალობლებისადმი რომ ამას თქვენ თავად ქმნით ამ საგალობლებს და უფრო მეტიც თავადვე ასრულებთ თქვენს მრევლთან ერთად ამ გალობლებზეც მინდა დაგეკითხოთ თუმცა ჩვენ უკვე დიდი ხანია ორი მსმენელი გველოდება მათაც ვცეთ პატივი და მოუსმინოთ ალო გიზმენთ მოგესალმებით გამარჯობათ ქალბატონო ნინო Mama se rafi meta gulocet. Mersa da gulocet, da ca gulocet. Ito tulet. Eho, rami da ecet, marta zlili ego uris mozleta im sa galobel de romelic. Gajgat da, magram, erti ragaca ro martkva vermovit mine. Mugexin e batrom, zlavri, kera, agmosavluri, enevisa da kulturis kulevisa, čo konda, agmosavluri codnovis instituti, mecinevat akademiaši, fakultete agmosavluri codnovisa, universitaci. Da, kerzo da arameulis. Შესწავლას თელი თავისი ცხოვრება შეალია ღვაწმოსილმა უდიდესმა მეცნიერმა ჩვენმა კონსტანტინე წერეთელმა. მე ძალიან კარგად მახსოვს იცით როგორი ენთუზიაზმით როგორი სიხარულით მიემართებოდა ქანდაში მე რიგიდან ჩამოტანილ მასალებს რა სიხარული გვაცნობდა და განსაკუთრებით მაულას დიალექტზე მას ძალიან ბევრი ნაშრომი აქვს გამოქვეყნებული. ამ ადამიანს ჩვენ ასურელები ყოველთვის ვიძახთით რომ უნდა დაუდგათ ძეგლი. ვიცი დაწმუნებულია და იქ იმხელა სიყვარული იყო თქვენი მხრიდან ბატონი კოტეს მისამართეთ ესეთ გული სამაჩუყებელია მე გულწრფელად გეუბნებით ჩვენი რადიო არის უნიკალური როგორ მოვიფიქრებდი რომ დღეს თქვენ აი შეგხვდებოდით ეთერში იცოცხლეთ გაიხარეთ და ამრავლოს ასეთი გადაცემები საქართველოში მსმენელებიც უნიკალური ყავს დიდი მადლობა ქალბატონო მადლობა მოხდესთვის იმიტომ რომ ჩემს გარშემოც ბევრია ისეთი ადამიანი რომელიც პირადად მეც შემომჩების ხოლმე რომ აი ვერ ვახერხებ ჩასვლას და როგორ მინდა მოვისმინო და ადგილზე მოვისმინო ეს ყველაფერი და მართლაც კარგია მე მიხარია რომ დღეს ჩვენი არქის საშუალებით მოგვეცა მამა სერაფიმეს და მორიგი მსმენელი ყავს მოგესალმებით გამარჯობა სოფიო მოგესალმებით გამარჯობა მამა სერაფიმე ჩემი დიდი პატივი თქვენ ასევე გადაცემის წამყვანეთ ძალიან სასიამოვნოა რომ ეს გამაღლებულ განწყობაზე იწყება თბილისის ეთერი და მე არაერთხელ დავსწრები ვარ ამ პროცესს როდესაც მამა სერაფიმე ქმნის ამ საგალობლებს და ეს არის მართლაც არაჩვეულებრივი პროცესი, როდესაც გუნდური მუშაობის მგალობლებთან არაჩვეულებრივი განწყობა და არის კიდევ ერთი რამ, აი როდესაც ადამიანს ძალიან უჭირს ის მიდის მის სულიერ მოძღვართან და თუ აი ამ დიდი გაჭირვების ჟამს ადამიანს არ დაუდგა ის მომენტი, რომ განწყობა არ შეექმნა აი ამ ადამიანის მიმართ, ის მაინც ვერ გაიხსნება და ვერ მივა მისი წმენა უფალთან აი ამ გზით და მე მგონია, რომ ეს საგალობელი, რომელსაც მამა სერაფიმე ქმნის, არის მართლაც არაჩვეულებრივი ის მისტიური ნაბიჯები რომელიც აი ამ ბგერებით მიგიყვანს უზენაესთან და რაღაცა ამაღლებულთან და ყველაზე მეტად სულიერ ნაწილთან შეახებს ადამიანს რომელსაც უფალი ქვია და ეს არის ჩვენთვის ძალიან დიდი საჩუქარი ადამიანებისათვის და მადლობა თქვენ ამისთვის ანუ თქვენ მთელი მზას რომელიც ქმნით ამ არაჩვეულებრივ კომპოზიციას ძალიან დიდი მადლობა თქვენ ზარისთვის და სწორედ ამ ადამიანებზე ვისაუბროთ ახლა მამა სერაფიმევისთან ერთადაც თქვენ ამ კულტურას ქმნით. ჩვენ მე მყავს როგორც ყველა მოზღვარს მგალობლები, მაგრამ ჩვენ არ ვართ პროფესიონალები და არ ვიცით ნოტები მაგალითად და არ ვიცით ციფრები. ღერით გულით. დიახ, ამას სულიდან ასრულებ და ხმებიც კი ისეთი არ არის, რომელიც მაგალითად მე მსურს რომ იყოს, რომ აი გაიხსნას ნამდვილად აი ხალხის წინაშე. მაგრამ ღმერთდება ყავს ისეთი ხალხი, რომელიც ამ გალობებს მე გადააქვს ნოტებად, მაგალითად დამეხმარეს იყვნენ ჩამოსულები რუსეთიდან, სანქტ-პეტერბურგიდან, რომელიც მოისმინეს, გადაიტანეს ნოტებად, რომ შემდგომ ჩვენ ეს ნოტები გაგვეგრძელებინა. ხო, და ეს ჩემი გალობლები არიან არა მხოლოდ ასურელები, იქ სამი ასურელია და ხუთი კიდე ჩვენი ქართველი ჩვენი.
აი ჩვენ ახლა ვიდრე 53 ფსალმოს მოვისმენდეთ ვემზადებით ამისთვის ერთიც მინდა ვიკითხო საერთოდაც არამეულ მსახურებაში გალობის წილი ისტორიულად როგორია ეს არასაც ახლა ჩვენ ვისმენთ ეს არის თქვენ შექმნილი ხომ მაგრამ იგივე აი ჩვენ ქართველებს საგალობლების ისეთი უნიკალური კულტურა გვაქვს თქვენ კარგად მოგეხსენებათ გნებავთ თავის დროზენიმებით ჩაწერილი შემდეგ ესე ხელი ხელნა გოგმანები ეს სანატო სისტემა აი ამნიშნე მე მინდა გითხრათ რა გალობების აი გალობებთან შორის ყველაზე უნიკალური და ყველაზე ლამაზი გალობები შექმნილი აქვთ შექმნილი კი არა ალბათ დაიბადა საქართველოში იმიტომ რომ ქართულ გალობაზე ლამაზი არაფერი არ არსებობს ეს აი მე დედით ქართველი ვარ მამითაც რომ მაგრამ აი უცხო ყურითაც რომ მოისმინოთ ხო ეს მრავალხმოვანი ნაშღერი ბგერები ხო არის რაღაც ნუ ულამაზესი მაგრამ ჩვენთან აღმოსავლეთში არასდროს მრავალხმიანობა არასდროს არ იყო ხო ეს უბრალოდ თქვენ თქვენი საგალობლები რამდენიმე ხმაში ისმინება სამ ხმაში გავშალე ამიტომაც იძახიან თითქოს რაღაცა ჩემია და თითქოს რაღაც ქართულია და მე მიხარია ამას რომ იძახიან იმიტომ რომ ამ ორი დიდი ერის შერწმა მოხდა აი ამ ჩვენ გალობაში და მაგრამ ჩვენთან იყო ერთხმოვანი გალობა ეს ადრე და არ ვიცი დღეს მე მიხარია რომ ხმებში ვშლი ამ გალობებს ჩვენც კიდევ ერთი მსმენელია მამაცერებული ალო გაიხარე ჩემო გა იცი და ამ წიგნში აი ვიცი დაგერბებული ვარ რატო იცი ზუსტად დაემთხვა ისეთი ქართული ხმები მომესმა ისეთი აი ნუ რაღაცა ხალათი ძალიან ანკარა მე არ ვიცი ხო არა ვარ ისე ენაში გარკვეული აი სიტყვები ტექსტი რო ჩამოვაცილოთ ზუსტად ქართული ხოლო ცევდა დაკარა ცევდა ხო აი ჩვენც ჩვენც ეს ვიგრძენით. აი დედაცისა რა არის რა ძალიან ამაღელვა. ესე იგი რამდენად ახლოს ვიყავით ჩვენ არა სირიელებთან საზო. ნუ არა მე ჩვენ რაც გაერთიანებს ქალბატონო ეს არის ჩვენი მართლმადიდებლობა. ელენ დიდი მადლობა თქვენს არისთვის აი დავრჩეთ ახლა მღელვარების სასიკეთო მღელვარების ბაზაში და 53 ფსალმური მოვისმინოთ ამჯერად.
მართ ავღაზა FM 102.4 საზოგადოებრივ რადიოს პირდაპირ ეთერში ხაზის რადიო მაუწყებლობს. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ მამა სერაფიმე, ვისმენდით 53 ფსალმოს, რომელიც სრულდება არამეულ ენაზე და რომელიც სწორედ მამა სერაფიმეს ავტორობით გახლავთ. კიდევ ერთი მსმენელი, ალო. მოგესალმებით. ალო. დიახ, ისმენთ ქაბატონო. მოგესალმებით, სულიერი ტაძრის რადიოს ყველა თანამშრომელს და ჩვენ ძირფას საყვარელ მასპინძელ წამყვანებს და მამა სერაფიმეს დიდი გული დილი ამაღლებული უფროსორად. და მე აღმოსავლეთ ცოდნების 71 წელს დამთავრებული სახელით მესალმები მას მთელი გულით, მთელი სიყვარულით, მთელი მოგზალებით და მადლი, მადლი, მისი მადლი მთელ საქართველოს ივოსოს მე ბავშვობა პრინციპში როგორც ბავშვობა არ მახსოვს. მთელი ჩემი ცხოვრება პრაქტიკულად აი ბავშვობის სიჭაბუკებამდე მე მახსოვს მარტო საავადმყოფოში რომ მართლა ვიზრდებოდი ასე თქვა. იმიტომ რომ 5 წლის ასაკში პერიგიდროლი დავლიე და მოვიწამლე წლის გადამარჩენა, შემდგომ მანქანა გამიტანა. შემდგომ მესამე სართულიდან გამოვარდი და ბოლო აი სიჭაბუკეს რასაც გულისხმობ ეს იყო სიჭაბუკი არა უფრო ბავშვობა. მოხდი ბეტონის ამრე მანქანაში რაც ნამდვილად ნუ ძლიერად დაგვაზარალა ფიზიკურად და ანუ ორი წელიწადი საერთოდ ვერ ვდგებოდი ფეხზე, ერთი წელიწადი ეს იყო კრაუძე. ეს დაახლოებით რამდენი წელია? ეს 85 წელში მოხდა. ვიყავი 7 წლის და შემდგომ აი ეს ორი წელიწადი აი სამთყოფოში ისე გავატარე, რომ სახშიც კი არ მოვდიოდით ნორმალურად. რაც შეეხება ჩემს ერთმანეთში შესვლას, მიუხედავად ამისა, თქვენ შემდეგ როგორც მე წავიკითხე, ძადებოდი დაცვის უფროსი მე. დიახ, პერიოდის გუშელი. დიახ, ეს უკვე გადმოვედი 2000 წელს და აქაც ვიყავი და დაცვის უფროსად მუშაობდი და ანუ ფიზიკურად ფიზიკურად 4 გზის საქართველოს ჩემპიონი გახლავართ აღმოსავლურ ორთაბრძოლაში ამდენი საავადმყოფოს ან რეაბილიტაცია როგორ შეძლებს ამისაც საინტერესოა ძალიან. ეს არ ვიცით, ეს შინაგანად იყო. მამა ჩემი სპორტსმენი იყო და ბავშვობიდან სულ ვარჯიშობდი, ანუ 5 წლის ვიყავი, მამა ჩემთან ერთად დაურბოდი ხოლმე და შემდგომ აი აღმოსავლურ ორთაბრძოლებში შემიყვანა მამა ჩემმა და განვაგზე ეს გზა და რა თქმა უნდა ავედი უკვე შავი კამარი და მეორე დანი და ეხლა იყო ჩამოსული ფედერაციის პრეზიდენტი და საპატიო მესამე დანი, ეს უკვე მამო შეანო ბერობაში და გამიცინა რა თქმა უნდა, მაგრამ ვარჯიში და მუსიკა იყო ჩემი განუწყვეტელი ნაწილი ცხოვრების. მიუხედავად იმისა, რომ ნოტები არის. არასდროს ხო, ისე ეს ძალიან ცუდია ყველა ადამიანს, ვისაც უყვარს მუსიკა, ვისაც უყვარს მუსიკა, ურჩევ რომ კლასიკური ბაზა გაიაროს და შეისწავლოს ნოტები. ესე იგი აი ამ პერიოდის შემდეგ მამა სერაფიმე თქვენ რაღაცნაირად მიხვედით, აი რა გზა გაიარეთ კიდევ ამის შემდეგ? ნუ 11 წლის ასაკში მე მოწოდება როგორი იყო? 11 წლის ასაკში მე კარგად მახსოვს, დედაჩემმა მიყიდა ესეთი წიგნი, მაშინ ამ წიგნს ეძახდნენ ჯეცკაე ბიბლია, ასე ვთქვა, საბავშვო ბიბლია და მაგას კითხულობდი და ჩემთვის ეს იყო ზღაპარი, რომელიც მე ძალიან მომშვიდებდა და ამას ღებულობდი როგორ ზღაპარს და ამიტომ ვერ აღვითქავდი უკვე ბიბლიას როგორც რეალურ სიტყვას ღვთისა და იმის მიუხედავად რომ შესწავლილი მქონდა უკვე ბავშვობიდან. Ну, შემდგომ ისეთ როცა მე გაანალიზებ რაღაც შენს ცხოვრებაში და როცა შენ გაქვს ელემენტარული რა, როცა შენ არ ხარ ადამიანი ისეთი როგორიც ნამდვილად უნდა იყოს ადამიანი, რასაც გვი ადამიანი, ხო? და მე ამას როცა განიცდი, რომ ცუდად ცხოვრობ და არ ხარ შენ
მშობლების იამაყე მაგალითად, იმიტომ რომ მთელი ცხოვრება გავამწარე მშობლები და რაღაცნაირად მე მიმიყვანეს მეგობრებმა ეკლესიაში და მითხრეს რომ აი ამ ხელა სტრესები გაგდა, არა ჯობია რომ ეხლა ვიდრე წამალი და ის მიიღო რაღაც მედიკამენტები, რომ აი ამ გზით მოხვიდე კარგი მეგობრები ყოლია ხმე, ესენი ჩემი მასწავლებლები არიან, ასე ვთქვათ და დღეს მე გავხდი ვერი ერთ-ერთი დაამთავრა სასულიერო აკადემია და დავდიოდი ეკლესიაში უბრალოდ იმისთვის რომ მეთქი მეგობრები არ ვაწყენინო, იმისთვის კი არა რომ აი ღმერთთან არა და ერთხელაც რომ გამეყვიდა დედას ვეუბნები რომელი საათია და 9 არისო და რატო არ გამაღვიძე ძიროზე მაგვიანდება მეთქი და რომ მივედი ეკლესიაში მე გამახსენდა რომ უკვე ჩემი ფეხები თვითონ მიმიყვანეს ეკლესიამდე, არც არავის შემოუვლია ჩემთან მანქანით არ ჩაუყვანე, ანუ ეს უკვე ის მდგომარეობა იყო რომ მე მოკლედ იცით რა მოხდა, როცა მე გულში მივხვდი რომ აი ღმერთი არსებობს, წავედი და მონაშნა თახვიკვეცი. გარდა ამისა რაღაც მე მგონი ბიძგი მოგცათ რომ რაღაცა ამბავმა თქვენ როგორც წავიკითხე მე თქვენს ერთი ინტერვიუ არ არისო, თქვენ მითხართ ეს უბრალოდ მონათხრობის ის არისო ხო, გადმოცემა რასაც თქვენ წარმ წავიკითხე მოკლედ ასეთი რამ რომ ოღონდ აი ეს გადარჩეს და დიახ დიახ ეს არს მე ამას ღიად გაფიქრებ არა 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 მე მაგას ღიად გაფიქრებ ყოველთვის ვაფიქსირებდი და ყოველთვის მინდოდა რომ ეს სწოდნოდა რომ პირიქით ეს სასწაული მოხდა მე ერისკაცობაში მეუღლეც მყავდა და სამი შვილის мама ვარ ეს კი არა უფროსი ჩემი ქალიშვილი 19 წლის არის პატარა არ არის და მეორე 14 წლის გახდება და აი ეგარი ქეთი რომელიც რომელზეც იყო ფეხძიმეთ ჩემი მეუღლე და მოკლედ ვერაფერს ვერ ხდებოდი ერთ დღეს ჩემი ყოფილი მეუღლე ნუ გასივდა დილით გავაღვიძე და ვერ ვიცანე რომ ჩავიყვანეთ ექიმებთან 10 დღე დავაწვინე და ექიმებმა ვერაფერი ვერ გაუგეს 40-მდე დაეცა ეს გემოგლობინი და მეთქეს რომ მაგისი გადარჩენის არ არსებულია და უკვე მეცხრე თვე იყო და იქნებ ბავშვი გადავარჩინოთ და ну, чудес гаухти ехла, როგორია გასაჭრილი და მეთქი, ამას არ ვიცოთ, მაშინ ხელი წამოვიყვანე, ასე ვთქვათ, ჯერ ეკლესიაში და დავიწერეთ ჩვენ ჯვარი. და შემდგომ ჩავიყვანე мама გაბრიელის საფლავზე და თვითონ მეოლესაც თხოვე რომ შენს ევედრე, რომ გადარჩე შენს, იმიტომ რომ ჩემი ცხოვრება, ну, ვერ წარმომედგენია. მათ გარეშე და ვთხოვე мама გაბრიელს მაშინ ვესაუბრე, აი ვესაუბრე თქვი რომ შენ ხო სათნო ხარ ღვთის წინაშე, ამდენი ადამიანი მოდის შენთან. ვთხოვ მაშინ ჩემს ვედრებასაც ყური უდა შევედრე ღმერთს რომ აი მშვიდობიანად მოილოგინოს ჩემო მეუღლემ და გადაშენ ორივენი მეთქი და თუ ღმერთს სურს რომ მე ჩემი შემდგომი ცხოვრება აი მონაზნად გავატარო, სულაც ჩემ თავს დავთმობ და წავალ მონასტერში, ოღონდ ესენი გადამირჩინე და მაშინ ექიმებს ვთხოვე რამდენი უნდა იყოს მეთქი გემოგლობინი, რამდენი უნდა იყოს რაღაც ელექტროციტები რაღაცებს ეძახნენ და აი ესე ვაჩვენე мама გაბრიელს მეთქი აი ეს ამდენი ნორმა არის მეთქი და აი იქნებ ვთხოვო რომ ყველაფერი კარგად იყოს და გავიდა ზუსტად ალბათ 24 საათი ღამე ვილოცე ჩვეულებრივად დაუცექი და დილით დრო გავიღვიძე. ნუ დამცხრალი იყო, აღარ იყო, მაშინ კიდე მარტო თვალები უჩანდა და აი ეს ამბავი რაც მოხდა იმის შემდეგ. იმის შემდეგ უფრო გავაღრმავე ალბათ რწმენა და უფრო მაშინ დაიწყე გაცნობა მონასტრულ ცხოვრებას. აი ეგ იყო ჩემი ამბავი. Yeah.
Da, este cu sagalubeli, mcholo, ce obilo, manam, de ce nu urmăți de mețe, amete, psalmul, nu mă voi smine, dar goriți că pe o mama serapi, mi-e ce text, epsu, sau vreo ptita, hla. Mertu Sahelis, așa, nisa, tu ești mazhol, ne, da, mertu ismine, lotfi se ce mi se. Tum ce obilo, mdeli, în cargat, uite, goriți că bar, dar gor sful de ba, mama, o ce, no, ce, în gada, ce mi se polus, tu ești mă uite, uite, ki de verti sagalubeli, ma gram, ai tavat arameul ei, ne-ți mindarom, ca ismas, trești, ce. Să cerși, mama se răpune, că nici ne bartuit, că ne baftul oțuat, tundeți mama uciu în rogorș, că s-ar ameula, tot cu nici surui, că ne ba. Ce-mi surui, că ne ba romul, prama galuba și moise minute, mama uciu în omara, magalitat, hmertma, dagluțot, că ne ba, ai jgher să ase, Allah barach lohon. Anoi să mergem la glasul, da, și eu am oxet, mergem la slama, mohon. Ai, este tigravit, ai, este nici nu am oxet. Da, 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 ai randinat șehe, ba magalita, zmina Daniel, ține să mergi la asta. Am și șehe, me aravar, randinat. Ara, me v-am băprat, rad, cu ea neha praza, cu ea isenea, tu șehe, sulili. Ara, esisare. Imi toma suizahirom, ne arameul, rogor, zai magalita, cartuliena, zustatis imitari la maziro, rad, cum da, da, ima ta cartuliena, sa lexicon și șevi, da, beuri, ahali sitva, magram beuri, zueli sitva, ce întrem de vici, da, arapeli, și eu sunt sitva, da, e igiviari, ce întrem. Zustat, ai es momenti, arisrom, asurele, psahem, tipu arcondat, gesmit, anu, edesa, edesa, iho, magalita, augarus mehute, me, augar mehute, me pedesi, da, asureti, sa, romilit, ma
მაცხოვარს წერს წერილს და შემდგომ მაცხოვარი რასაც პასუხობს მაგას, ხო? აი ეს იყო ბოლო მონაკვეთი რაღაც ესეთი ავტონომიური სახელმწიფოსი და აი ზუსტად როცა უკვე დევნის ქვეშ მოექცია, მოექცია ეს ერია, რომ მხოლოდ ერი თვითონ სარწმუნოებას მაშინ დევნის ქრისტიანებს ყველას დევნიდენ, ხო? შემი ნახეთ ენა. Ai მიუხედავთ იმისა, რომ აი ეს მოხდა, ეს რაღაცა იმ პერიოდში იყო საყოველთაო ენა. მე წავიკითხეთ, ეხლა ეს ყველაფერი დაინტერესდი და ძალიან დიდი მადლობა, ეხლა კიდე მოვისმენთ. Да, არ შემიძლია ვიდრე მოვისმენთ, არ ვახსენოთ არმაზის ბილინგვა, ჩვენთვის ძალიან ძვირფასი წყარო ისტორიული, რომელიც სწორედ რომ ორ ენაზე გვინახავს ინფორმაციას, ერთი ბერძნულია და ერთი არამეული, რომელიც იწყება ასე, მე ვარ სერაფიდე, ასული ზევახისა და სხვათა შორის არამეული ტექსტი ти упро срулгофилად არის შემონახული ვიდრე ბერძნული და კაცილებით ვრცელია. ეს კიდევ ცალკე გადაცემის თემაა, ჩვენ პრაქტიკულად უნდა დავასრულოთ დღეს ეს ეთერი. თქვენ განსაკუთრებული მადლობა мама სერაფიმე. დიდი მადლობა თქვენ. ბედნიერი დღეს ვისურვოთ და მადლობა მინდა გითხრა ჩვენს მსმენელს, რომელიც ასე შეგვახმიანა დღეს ეთერში. თუ შეიძლება დიდ მადლობას მოუხდი სოფი გორგილაძეს, ნათია კენკაძეს, რომელიც ყველანაირად ცდილობდნენ, რომ მუშაობდნენ ამ პროცესზე, რომ აი აქამდეც მოსულიყავით რაღაცნაირად და მადლობა თქვენ ჩემოკარგებოდა ღმერთმა დააგლოცოთ ყველა. მე მინდა მსმენელს ვუთხრა, რომ ამ გადაცემის მოსმენა დღეს ვეღამით უკვე 23 საათსა და 10 წუთზე ჩანაწერის სახით არის შესაძლებელი და ჩვენ გიტოვებთ ისევ საგალობელს მამაო ჩვენო და რა თქმა უნდა ისევ არამეულად. Თუმცა ერთი მსმენელი გვთხოვს. Არა, იყოს. Алло. იყოს, ეთერმე ერთმა იყოს. მოვისმინოთ ქალბატონო, მოვისმინოთ ჯობს მე მგონი. Азис радио